ზოგადად ბარიატრიული ქირურგიის წინააღმდეგ ჩვენება არის ალკოჰოლ დამოკიდებულება, ნარკოტიკ დამოკიდებულება, ფსიქოლოგიური პრობლემები, რომელსაც მართავს ფსიქიატრი, აშლილობები და მხოლოდ ამის მოგვარების შემდეგ უკვე შეიძლება ჩავერიოთ. ბარიატრიული ქირურგიის შემდეგ კატეგორიულად აკრძალულია ალკოჰოლის მიღება პირველი 2 წლის განმავლობაში. გააჩნია რა ტიპის ოპერაცია არის ჩატარებული. ბაიპას ოპერაციების დროს კატეგორიულად აკრძალულია, იქიდან გამომდინარე, რომ გასაგებ ენაზე ახსნი პაციენტებისთვის და არა ექიმებისთვის. პირდაპირ სპირტი ალკოჰოლის მიღების დროს შეიწოვება, რაც ძალიან აზიანებს ღვიძლს. ღვიძლი ამ დროს ისედაც ძალიან დატვირთულია ზედმეტი წონის კლების გამო, ცხიმების წვის გამო, თვითონ ღვიძლის გაცხიმოვნების გამო და ზედმეტი გამღიზიანებელი შეიძლება სავალალო შედეგებამდე მიგვიყვანოს, თუნდაც ღვიძლის უკმარისობამდეც. აქედან გამომდინარე, ალკოჰოლის მიღება ოპერაციის შემდეგ აკრძალულია გარკვეული პერიოდის განმავლობაში და შემდეგ უკვე ცოტა რაოდენობით შეგვიძლია პაციენტებმა მიიღონ. რეკომენდაციას ყოველთვის თეთრ მშრალ ღვინოს უწევთ, ან მაგარ ალკოჰოლურ სასმელებს 50 მლ-ის ოდენობით ვისკი, კონიაკი.